მოგესალმებით, ეთერში გადაცემული აქცენტი. მე თემო ინესარი ძევარ. დღევანდელ გადაცემაში ინფორმაციისა და თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის IDFI-ის მიერ ჩატარებულ კვლევაზე ვისაუბრებთ, რომელიც მუნიციპალიტეტების ღიაობას და გამჭვირვალობას ეხება. ასევე შეფასებული არის სხვადასხვა კრიტერიუმებით მუნიციპალიტეტების საქმიანობა. ჩვენი სტუმარია IDFI-ის ადგილობრივი მმართველობის, ინტერნეტის და ინოვაციების მიმართულების ხელმძღვანელი თეონა ტურაშვილი იქნება. მოგესალმებით თეონა, მადლობა ჩართვისთვის. გამარჯობა, მადლობა პირიქით დაინტერესებისთვის. თეონა, სასაუბროში მოხდა ადიგენისა და ასპინძის მუნიციპალიტეტები. 64 მუნიციპალიტეტის ყველაზე ცუდ შედეგებში სამწუხაროდ, როგორც კითხულობდი კვლევას, ასპინძა და ადიგენი ერთ-ერთი ყველაზე ბოლო არის. სანამუშოროდ მათ შესახებ ვისაუბრებთ, აი რა შედეგები აქვთ კვლევიდან გამომდინარე. მაინტერესებს, აი რა არის კვლევის ძირითადი მიგნებები. როგორც ვიცი, ზოგადად 2019 წლის შემდეგ მუნიციპალიტეტების ნაწილმა ჩვენს გაუმჯობესება, თუმცა მაინც საგრძნობი არის ზოგ ინდექსში გაუარესებაც. როგითხრათ მეტი. დავიწყებ ზოგადი შედეგების მიმოხილვით. ამ წლისთვის, 2023 წლის შეფასებისთვის, მუნიციპალიტეტების საშუალო ქულა იყო 33, რაც არის წინა წელთან შედარებით 21 წლის შედეგებთან შედარებით 5%-იანი გაუმჯობესება. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ აი 21 წელს ქონდა რაღაც სტაგნაციასავით კორონა პანდემიიდან გამომდინარე, რადგანაც შეზღუდვების გამო ვერ ახერხებდნენ მუნიციპალიტეტები განსაკუთრებით ჩართულობის მექანიზმების სათანადოდ განხორციელებას. ამ წლისთვის, აი ამ შეზღუდვების მოხსნიდან გამომდინარე, გარკვეულ კრიტერიუმებში მათ შეძლეს გაუმჯობესება. ასევე გაუმჯობესებული იყო საჯარო ინფორმაციის პროაქტიული გამოქვეყნება, რაც გულისხმობს მათ ვებ გვერდებზე ინფორმაციის ხელმისაწვდომობის ხარისხის გაუმჯობესებას ცალკეულ მიმართულებებით. ასევე იქიდან გამომდინარე, რომ რეგიონულ განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს კოორდინაციის და მხარდაჭერით მუნიციპალიტეტებში დაიწყო მართვის ელექტრონული სისტემების დანერგვა. ელექტრონული მმართველობის ნაწილში შეძლეს მუნიციპალიტეტებმა ქულის 6%-ით გაუმჯობესება, თუმცა შედეგები გაუარესდა მოქალაქეთა მონაწილეობის და ანგარიშვალდებულების ნაწილში, მაგალითად განსაკუთრებით მერის და საკრებულოს წევრების ანგარიშების და საქმიანობის საჯარო მოსმენების თვალსაზრისით. ასევე გამოიკვეთა, რომ დასახლების საერთო კრებები საერთოდ არ ტარდება, რომელიც ითვლება ჩართულობის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ბერკეტად, განსაკუთრებით თუ საუბრობთ მოქალაქეების მხრიდან ბიუჯეტში მათი იდეების ადვოკატირების თვალსაზრისით. ასევე ზოგიერთ მუნიციპალიტეტში არ არის შექმნილი მერთან არსებული სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო, რომელიც მნიშვნელოვანი ინსტიტუტი არის მოქალაქეების იდეების გათვალისწინებისთვის. ასევე გამოიკვეთა, რომ ჩართულობის დამატებითი მექანიზმები, თუნდაც იგივე მონაწილეობითი ბიუჯეტი, მხოლოდ რამდენიმე მუნიციპალიტეტში არის დანერგილი. ეს არის, რაც შემიძლია, ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი მიგნებები გამოვყო. დიახ, საინტერესოა, აი ამ უშუალოდ ასპინძისა და ადიგენის მაგალითზე რო განვიხილოთ, როგორც ვახსენე, ერთ-ერთი ცუდი მაჩვენებელი აქვს ამ ორ მუნიციპალიტეტს. როგითხრათ, აი გამჭვირვალობისა და ღიაობის ინდექსის გათვალისწინებით, ვთქვათ, როგორ მოხდა მათი შეფასება და ასე ვთქვათ, რა სურათი გვაქვს ამ შეფასების შემდეგ. ეს ორი მუნიციპალიტეტი, რა თქმა უნდა, შეფასდა ჩვეულებრივ სხვა მუნიციპალიტეტების მსგავსად. ანუ ჩვენ შევაფასეთ რა ტიპის ინფორმაციას აქვეყნებენ ისინი მოქალაქეებისთვის, ასევე რამდენად იყენებენ თუნდაც იგივე სოციალურ ქსელებს ან ელექტრონულ საშუალებებს მასთან კომუნიკაციისთვის და ასევე რამდენად აქვს დანერგილი ჩართულობის სხვადასხვა ფორმა, მათ შორის კანონმდებლობით გათვალისწინებული. თვითონ შედეგებსაც რომ შევხედოთ, ასპინძას აქვს ყველაზე დაბალი, ანუ ყველაზე ბოლო ადგილზე არის ასპინძა გასული და 62 ადგილზე არის ადიგენი გასული.
ასპინძას აქვს საერთო ჯამში 6% და ადიგენს 12%. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ადიგენს წინაწადთან შედარებით ოდნავ აქვს გაუმჯობესებული ქულა. რაც შეეხება ასპინძას, აი ამ მუნიციპალიტეტით დავიწყებ, იმიტომ რომ ეს ყველაზე გამორჩეულია ოღონდ უარყოფით კონტექსტში, იქიდან გამომდინარე, რომ ერთადერთი მუნიციპალიტეტი დარჩა, რომელსაც ვებგვერდი დღემდე არ აქვს და ეს, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ გავლენას ახდენს ჩვენს შეფასებაზე. ანუ მინიმუმ იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ შევაფასეთ მუნიციპალიტეტები, იმ დროს არ ქონდა ვებგვერდი და ასევე ანუ როგორც შემდეგ უკვე თუნდაც შედეგებსაც რო გადავხედოთ, როგორც ასპინძას, ასევე ადიგენის შემთხვევაში გამოიკვეთა, რომ ჩართულობის მექანიზმების დიდი ნაწილი არ ფუნქციონირებს ერთადერთი მერთან არსებული მოქალაქეთა ჩეველთა საბჭო, ასე ვთქვათ, შექმნილი არის, თუმცა ნაკლებად არის აქტიური. მაგალითად, აი მერის და საკრებულოს წევრების ანგარიშის წარდგენებიც ფაქტიურად არ ხდება. დასახლების კრებებიც არ ფუნქციონირებს და არ იმართება აი ამ მუნიციპალიტეტებში. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს ახდენს შედეგებზე. ერთადერთი, რაც შემიძლია ანუ აღნიშნო, რომ სოციალურ ქსელებს როგორ ჩანს იყენებენ, ანუ ამ კომპონენტში მათ აქვთ გარკვეული ქულები მიღებული, თუმცა აი სხვა დანარჩენ კომპონენტების შემთხვევაში უმეტესწილად აი ამ მუნიციპალიტეტებს აქვთ სამწუხაროდ ან ძალიან დაბალი პროცენტი აღებული, ან ზოგჯერ 0%-იც კი. აი ასპინძისა და ადიგენის გარდა აი გადავალეს სიას 64 მუნიციპალიტეტის და სამცხე-ჯავახეთის. ფაქტობრივად ყველა მუნიციპალიტეტი ერთ-ერთი ბოლო არის ამ სიაში და საკმაოდ დაბალი შედეგები აქვთ. როგორც ვიცი, აი თქვენ ახლაც საუბრობდით, მერიებიც არის შეფასებული და საკრებულოებიც. ამ შემთხვევაში აი ვთქვათ, თუ არის თანაფარდობა, ასე ვთქვათ, ორივე ერთ-ერთ ცუდად მუშაობენ, ანუ ორივე კარგად, თუ ვთქვათ, სად უჭირთ საკრებულოებს და სად უჭირთ მერიებს იმ კრიტერიუმებში, რასაც აფასებით კვლევის პროცესში. სხვათაშორის აი მეც შევხედე ამ მერიებსაც და საკრებულოებსაც და ორივე მუნიციპალიტეტის შემთხვევაში ანუ თანაბარი პროცენტები აქვთ, ანუ ვერ ვიტყვით, რომ რომელიმეს გამო უფრო დაბალი ქულა აქვთ მოკლედ მერიას ან საკრებულოს. მით უმეტეს ერთადერთ იმას ვიტყოდი, რომ აი ჩვენი შეფასების მიხედვით მერიას უფრო მეტი კრიტერიუმი აფასებს, შესაბამისად უფრო მერიის დიდი პასუხისმგებლობა არის ხოლმე როგორც წესი ან მუნიციპალიტეტის საშუალო ქულაში და აი თუ სხვა მუნიციპალიტეტებს შევხედავთ ქვეყნის მასშტაბის, ხშირად არის ხოლმე, რომ მაინც საკრებულოებს უფრო მაღალი ქულა აქვთ, იმიტომ რომ არის კრიტერიუმები, რომლის დაკმაყოფილება უჭირთ მუნიციპალიტეტებს. ეს ეხება მაგალითად იგი ადმინისტრაციული ხარჯების, ბიუროკრატიული ხარჯების გამოქვეყნება, იურიდიული პირების შესახებ ინფორმაციის ხელმისაწვდომობა და მათი საქმიანობის ანგარიშვალდებულება და ამით ძირითადად ფასდება ხოლმე მერია და აქედან გამომდინარე მერიებზე უფრო დიდი დაწოლა მოკლედ ჩვენს შეფასებაში. რა შეეხება აი თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ სამცხე-ჯავახეთის მუნიციპალიტეტების დაბალ ქულას და ვფიქრობთ, რომ ჩვენ ეს ანგარიშიც გამოვკვეთეთ, რომ ეს ძალიან დიდ მნიშვნელოვან ყურადღებას საჭიროებს. აი მაგალითად წინა წლებში ჩვენ ცალკე ვუყურებდით ხოლმე ასევე მაღალმთიან რაიონის მუნიციპალიტეტებს, ასევე ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ მუნიციპალიტეტებს და ჩვენ ამ წლის ანგარიშიც ცალკე გამოყავით ანალიზი ამ მუნიციპალიტეტებში, რომლებიც არიან მაღალმთიანები, ეთნიკურად მჭიდროდ დასახლებულები, რამდენად ხდება ზრდა და გამოიკვეთა, რომ განსაკუთრებით მაღალმთიან რეგიონებში მას შემდეგ, რაც თუნდაც ევროკავშირის ან სხვადასხვა საერთაშორისო დონორების მხარდაჭერით განხორციელდა პროექტები, ამ წელს აი ყველაზე რაღაც ესეთი გამორჩეული ზრდა იყო მაგალითად რაჭის რამდენიმე მუნიციპალიტეტში, რაც იმას ნიშნავს, რომ იმ პროექტებმა გაამართლა და ეხლა რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის, რომ მუნიციპალიტეტებმა ეს შედეგები შეინარჩუნონ შემდეგი შეფასების დროს და არ მოხდეს ისე, რომ მხოლოდ ამ ერთჯერადი დახმარების გამო შეძლონ ქულის გაუმჯობესება. და ვფიქრობ, რომ აი ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ სწორედ სამცხე-ჯავახეთის რეგიონზე, რომ ამ რეგიონის მუნიციპალიტეტებს აქვთ ყველაზე დაბალი შეფასება და იმედი გვაქვს, რომ მომავალში თუნდაც იგივე დონორის საზოგადოებაც, რომლებიც აი ესეთ პროექტებს ახორციელებენ, უფრო მეტ ყურადღებას მიაქცევენ ამ მუნიციპალიტეტებს, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი მაინც არის ხოლმე თვითონ მუნიციპალიტეტების აქტიურობა, მათი პოლიტიკური ნება, რომ ეს ანუ მიაქციონ ყურადღება
ანგარიშ ვალდებულებას და დამჭვარვას. აი ჩვენ მაგალითად გვაქვს ხოლმე ანუ როდესაც პირველადად ვაფასებთ, მე მუნიციპალიტეტებს აქვთ საშუალება ხოლმე რომ გადახედონ შეფასებას, ასე ვთქვათ, და როგორც წესი ისეთი მუნიციპალიტეტები, რომელსაც დაბალი პროცენტი აქვთ ხოლმე, ნაკლებად ინტერესდებიან თუნდაც თავიანთი შეფასებით და თუნდაც იმით, რომ მომავალ წელს ეს შედეგები გააუმჯობესონ, რაც რა თქმა უნდა სამწუხარო ტენდენცია, თუმცა იმედი გვაქვს, რომ ეს შეიცვლება. აი, ჩემი შემდეგი კითხვას ფაქტობრივად ამასახებოდა. თქვენი ყოველი კვლევის ბოლოს არის ხოლმე რეკომენდაციები, რომლებიც ეწევათ მუნიციპალიტეტებს. ჩემთვის აი მართლაც საინტერესოა, რამდენად ითვალისწინებენ ხოლმე ამ რეკომენდაციებს, ან რამდენად თქვათ არიან ღია იმისთვის, რომ მოისმინონ ეს რეკომენდაციები. ამავდროულად ასევე მაინტერესებს IDFI ძალიან ბევრი წელია უკვე რაც მუნიციპალიტეტებთან თანამშრომლობს და ძალიან ბევრ რამეშიც ეხმარება. აი მაგალითად ახალციხის მუნიციპალიტეტი, როგორც ვიცი, ჩართულია თქვენს ერთ-ერთ პროგრამაში, რომელიც მიმდინარეა, და ასევე ჩვენს რეგიონშიც და საქართველოს სხვა რეგიონებშიც თქვენი ორგანიზაცია და ბევრ მუნიციპალიტეტს დაეხმარა ვებსაიტის შექმნაში, მათ დახვეწაში და ასე ვთქვათ, რაც ბუნებრივია, კარგი ხელსაწყო არის და კარგი ფაქტი იმისთვის, რომ გაიზარდოს ის კრიტერიუმები, რასაც ახლა თქვენ აფასებით. ამ ყველაფრის გათვალისწინებით, აი რამდენად ღია იყვნენ თქვათ მუნიციპალიტეტები თქვენთან თანამშრომლობის კუთხით კვლევის პროცესში და რამდენად არსებობს მოლოდინი არსებული პრაქტიკიდან გამომდინარე, რომ ამ რეკომენდაციებს მუნიციპალიტეტები გაითვალისწინებენ? რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი დამოკიდებულია ცალკეულ მუნიციპალიტეტებზე. არიან მუნიციპალიტეტები, რომლებიც ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ წლიდან წლამდე ცდილობენ, რომ შედეგები მინიმუმ შეინარჩუნონ და გააუმჯობესონ კიდეც, და ყოფილა მაგალითად შემთხვევები, რომ თუ კითხვები ჰქონათ ჩვენს მეთოდოლოგიაზე ან ზოგადად რატომ შეიძლება მიიღეს რაღაც მთლად მაღალი ქულავერა და რაღაც კონკრეტული პროცენტები და როგორ შეეძლოთ ეს გაიუმჯოს ესებინათ, ანუ ყოფილი ასეთი შემთხვევები, და აქვე მინდა აღნიშნო, რომ წინა წელთან შედარებით ამ წელს ყველაზე დიდი გამოხმაურება ჰქონდა თვითონ მუნიციპალიტეტების მხრიდანაც. და ეს ჩვენი პრეზენტაცია, როდესაც გავაკეთეთ, ადგილზე მოწვეული ყავდა რამდენიმე მოწინავე მუნიციპალიტეტი, თუმცა ზუმითაც გადაიცემოდა ეს პრეზენტაცია და ყველა მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი მოვიწვიეთ აი ამ პრეზენტაციის დროს. მინდა თქვა, რომ ანუ წლიდან წლამდე უფრო იზრდება მათი მხრიდან, ანუ ასე ვთქვათ, ინტერესი, თუნდაც იგივე მცდელობები, რომ თურამე კითხვები ექნებათ ან დახმარების საჭიროება ექნებათ, თუნდაც მოგმართონ. თუმცა რა თქმა უნდა, რჩებიან გარკვეული მუნიციპალიტეტები, რომლებიც ან შეიძლება ნაკლები რესურსი აქვთ და ვერ აკეთებენ ამას, ან უბრალოდ ჯერჯერობით თავს იკავებენ, აი მსგავსი უფრო რაღაცა ძირეული ცვლილებების განსახორციელებლად. მადლობა. და ჩემი ბოლო კითხვა იქნება თქვენი რეკომენდაციები, რასაც შეეხება, როგორც ნახე, ძირითადად ასე ვთქვათ, ხაზი არის დეცენტრალიზაციის კუთხით, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ფინანსური და სხვადასხვა სახის დეცენტრალიზაცია. აი ამას შესახებ რო გითხრათ ვცლად და შეგვიძლია შევაჯამოთ უკვე გადაცემა. ანუ ჩვენი რეკომენდაცია, რა თქმა უნდა, თუ მაგალითად ამ ორ მუნიციპალიტეტს შეჩერდებით, ანუ პირველი ასპინძის მიმართ იქნებოდა ის, რომ შექმნან ვებგვერდი, იმიტომ რომ ჩვენ შეფასებაში და ზოგადად მოქალაქეებთან ურთიერთობაშიც ვებგვერდს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი არის, რომ სოციალურ ქსელებს ასე თუ ისე იყენებენ, თუმცა ვებგვერდი არის საშუალება, როდესაც ინფორმაციას დადებ, ის მუდმივად იქ არის და მოქალაქეს შეუძლია ნებისმიერ დროს შევიდეს და ნაკლები ძალისხმევით მოძებნოს მისთვის სასურველი ინფორმაცია. გარდა ამისა, მეორე მიმართულებით მექნებოდა თვითონ ეს ელექტრონული მართვის სისტემები, რომელიც ახლა ქვეყანაში ინერგება. ვიცით, რომ ეს ფაქტიურად უფრო საერთაშორისო დონორების მხარდაჭერით კეთდება, მაგრამ ანუ ჩვენი სურვილი არის, რომ თუ ახლა ანუ ამჟამად მუნიციპალიტეტები არ არიან სრულად ჩართულები ამ პროცესში, ან რაღაცა კონკრეტული ტექნიკური ხარვეზები აქვთ, ჩაერთონ ამაში, აქტიურონ თვითონაც, თუნდაც ცენტრალურ დონეზე ქონდეთ კომუნიკაცია სამ
სამინისტროსთან და სამინისტროც ჩართავს მუნიციპალიტეტებს ამ პროცესში და მის ანუ რაც შეეხება მონაწილეობის და ანგაჟირებულების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია რომ მაღალი თანამდებობის პირები იყვნენ ჩართული იმ საინფორმაციო კამპანიებში რომლებიც ეხება თუნდაც მოქალაქეების ჩართულობას იმას თუ რა უფლებები აქვთ მოქალაქეებს მაგალითად იგივე პეტიციების წარდგენის უფლება თუნდაც იგივე დასახლების საერთო კრების მოწვევა და ასე შემდეგ აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია რომ მოქალაქეებს მიეწოდოთ უფლება ინფორმაცია თუ რისი უფლება აქვთ რას ვის შეუძლია მიმართონ თუ რამე გასაჭირი აქვთ და როგორ შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა ადგილობრივი გადაწყვეტილების მიღების პროცესში. მადლობა დიდი. წარმატებები ვუსურათ მადლობა. მუნიციპალიტეტებს, თქვენს ორგანიზაციასაც და მოქალაქეებსაც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მათთვის არის მიმართული ფაქტობრივად ეს კვლევა და მათი, ასე ვთქვათ, მათ ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის გაზრდისთვის. ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლო და ჩვენს მაყურებელს და მსმენელს ვეთქვი, რომ გადაცემაში სტუმრად გვერთობოდა IDFI-ს ადგილობრივი მმართველობის, ინტერნეტისა და ინოვაციების მმართველობის ხელმძღვანელი თეონა თურაშვილი. კიდევ ერთხელ მადლობა თეონა საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ ნახვამდის.